სოფლიოს ყოფილი პირველი ჩოგანი მარია შარაპოვა რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ კორტზე პირველად გავიდა. ელტონ ჯონის ორგანიზებული საჩვენებელი ტურნირი ლას ვეგასში გაიმართა, სადაც შარაპოვას გარდა წარსულში რამდენიმე ცნობილი ჩოგბურთელიც გამოვიდა. ელტონ ჯონისა და ბილი ჯინ კინგის გუნდებში მარია შარაპოვა, მარტინა ნავრატილოვა, მარდი ფიში და ენდი როდიკი თამაშობდნენ. ტურნირიდან მიღებული თანხა ელტონ ჯონის შიცის წინააღმდეგ ბრძოლის ფონს გადაეცა. შეგახსენებთ, რომ საარბიტრაჟო სასამართლომ მარია შარაპოვას 24-თვიანი დისკვალიფიკაცია აკრძალული პრეპარატის მელდონიუმის გამოყენების გამო 15 თვემდე შეუმცირა, რის შემდეგაც შარაპოვას პროფესიულ ტურნირში მონაწილეობა მომავალი წლის აპრილში შეეძლება.